გამარჯობა მოგესალმებით, ეს არის ბოლო სიტყვა. მე ვარ ბეიქა პატურაშვილი, გიორგი ცხვიტავა, რატი მუჯირი ვარშავა და თამარ ნუცუბიძე ბრიუსელი. კვირას შევაჯამებთ, როგორც ვაკეთებთ ხოლმე ყოველთვის და ვისაუბრებთ მთავარ აქტუალურ გეოპოლიტიკურ საკითხებზე, ნაწილობრივ შევეხებით ისევ საქართველოსაც, ამასაც გვერდს ვერაუვლით და ხშირად ვეხებით ხოლმე. ძირითადი თემების ჩამონათვალს გავაკეთებ და შემდეგ უკვე გადავალთ გავყვებით ნაბიჯ-ნაბიჯ, ასე ვთქვათ. პირველ რიგში ცხადია უნდა ვისაუბროთ უკრაინაზე, ერთია რომ საკმაოდ რთული კვირა იყო, ორმხრივი, ასე ვთქვათ, პოზიტიური სიახლეებიც იყო და ნეგატიური ამბებიც ხდებოდა, ვგულისხმობ ნეგატიურში ცალსახად კიევის მასობრივ დაბომბვას, სადაც ბოლო მონაცემებით, რაც მე ვნახე 25-მდე იყო გაზრდილი მსხვერპლი და 100-ზე მეტი დაშავებული, ათეულობით ბალისტიკური ბრძოლსანი რაკეტა შაჰიდების დრონებზე აღარ ვსაუბრობთ, მოკლედ, მორიგ-ჯერზე ტერორი მოსახლეობის წინააღმდეგ სხვა არაფერი ქვია ამას. მეორეს მხრივ ჩვენ ძალიან აქტიურ პროცესს ვადევნებთ თვალს იმ დაანონსებული 40 დღიანი კამპანიის ფარგლებში, რომელიც წარადგინა უკრაინის პრეზიდენტმა და ვხედავთ, რომ როგორც შორი მოქმედების, ასევე საშუალო დისტანციაზე დარტყმების შედეგები საკმაოდ თვალსაჩინოა და კილომეტრებით იზომება უკვე საცობები რუსეთის მთელ ტერიტორიაზე. მოსახლეობა სულ უფრო და უფრო მეტს ჩივის და უფრო და უფრო იზრდება პოლიტიკური თვალსაზრისითაც უკმაყოფილება. ყველაზე ხშირად დასმული კითხვა რუსეთში ალბათ დღეს არის ალბათ არა, ნამდვილად ეს არის, რასაც ხედავ ღია წყაროებში, რა ხდება? რუსები სვამენ აი ამ კითხვას, რა ხდება? ამაზე გულისიღრმეში მე მგონია, რომ ყველამ ძალიან კარგად იცის, რაც ხდება და ამის პასუხი და მიზეზები მათთვის ცნობილია, თუმცა ჯერ მათ იმ ფაზასთან არ მიუღწევიათ, სადაც უკვე ღიად უნდა დაიწყონ წესით უკვე პრობლემაზე საუბარი, მასობრივად ყოველ შემთხვევაში, თუმცა არიან გარკვეული ინდივიდები, რომლებიც ძალიან ხმამაღლად საუბრობენ ამაზე. მოკლედ, უკრაინაზე ბევრს ვისაუბრებთ, მიმოვიხილავთ სად არის პროცესი და რა შეიძლება იყოს ახლო მომავალში და ასევე ვისაუბრებთ ნატოს სამიტზე, რომელიც კარს მოგვადგა, სულ რამდენიმე დღეში გაიხსნება, რა იქნება მთავარი პრიორიტეტები დღის წესრიგში, რას შეცვლის ეს სამიტი ამ ძალიან საინტერესო დროს და სად იქნება საქართველო აი ამ პროცესში, ესაც საინტერესოა, ასე რომ ამაზეც გვექნება საუბარი. და ტრადიციულად როგორც ხდება ხოლმე ჩვენი დისკუსიების დროს, საერთოდ არ არის გამორიცხული, რომ ბევრი სხვა საინტერესო თემამაც წამოყოს თავი საუბარში და ჩვენ აუცილებლად დასანონსებლებს მე მგონი კავკასიური ტურნე, ევროპელების კავკასიური ტურნეს დასანონსებელი ამბავი. აუცილებლად გამომრჩა. ხო, ჩვენი მეზობლები ძალიან აქტიურად დგამენ ნაბიჯებს, რაც მხოლოდ პოლიტიკურ გადაწყვეტილებებში არ გამოიხატება, ეს უკვე აისახება ეკონომიკურ თანამშრომლობაში ევროკავშირთან, სამხედრო უსაფრთხოების საკითხებზე და ასე შემდეგ. მოკლედ, სასაუბრო ბევრი გვაქვს, იმედი გვაქვს, რომ გამოყვებით ბოლომდე, დარჩით, უყურეთ ამ ეპიზოდს ბოლომდე, გამოიწერეთ არხი თუ არ ხართ გამომწერები და გამოგვეხმაურებთ კომენტარებში, დაწერეთ თქვენი მოსაზრებები მიმდინარე პროცესებზე და დასვით თქვენთვის საინტერესო კითხვები. და კავკასიას მადლობა. არ დაგვავიწყდეს კავკასია, რომელიც გვითმობს მუდმივად ეთერს. კავკასიას თავისთავად მადლობა, თუმცა მაყურებელს ვთხოვ, რომ დაალაიქოს ვიდეო, ეს მნიშვნელოვანია ალგორითმისთვის. ასევე თქვენ სოციალურ ქსელებში გაუზიარეთ მეგობრებს პირად შეწყობინებებში. აქვე თქვათ, პრინციპში რატომაც არა, ერთი პერიოდი ძალიან კარგი დინამიკა იყო ზრდის არხის, თუმცა ახლა შეჩერებულია, შესაბამისად თქო და თან სტატისტიკა აჩვენებს, რომ მაყურებლის დაახლოებით 60-65% არ არის არხის გამომწერი, ამიტომ დაასაბსკრაიბეთ, არაფერს არ კარგავთ, როგორც ბექას უყვარს, აბსოლუტურად უფასოა და თუ კი დაასაბსკრაიბებთ, თქვენ შემდეგ აღარ გამოგრჩებათ ვიდეოები. თუ უყურებთ და გაინტერესებთ, არაფერს დაკარგავთ, დაასაბსკრაიბეთ აუცილებლად. და ტრადიციულად თქმა ძალიან დიდი მადლობა კავკასიას, ვინც დაგვიტმო ეთერი თავიდანვე და გარკვეულ აუდიტორიას აწვის ინფორმაციას. თუ კი კავკასიაზე გიყურებთ, შეგიძლიათ გამოყვეთ YouTube-ზეც შესაბამისი კონტენტი. უკრაინით დავიწყოთ მეგობრებო, მე ხლა გახსნილი მაქვს ივნისისთვის შეჯამება, ასე ვთქვათ, მხოლოდ ერთი მიმართულებით, რატის უყვარს ხოლმე სტატისტიკები, მე ამ შემთხვევაში ვისაუბრებ,
რამდენიმე წინადადებით. ნავთობ სექტორზე მიტანილი იერიშების შედეგები გამოქვეყნდა. ეს არის უკრაინის თავდაცვის სამინისტროს ოფიციალური ინფორმაცია, სადაც ნათქვამი არის, რომ ამ ეტაპზე დაზიანებული და გაჩერებული, ასე ვთქვათ, ანუ იგულისხმება როგორც სრულად გაჩერებული, ასევე წარმოება შესუსტებული თუ შეფერხებული ნავთობ ობიექტები, გადამამუშავებელი ქარხნები, მათი საერთო წილი რუსეთის აი ამ უზარმაზარ სექტორში შეადგენს 42.74%-ს ხალხო. ნუ 8 მსხვილი ნავთობგადამამუშავებელი ქარხანა არის მხოლოდ 1 ივნისიდან 2 ივლისამდე მონაკვეთში დაბომბილი დრონებით და ფრთოსანი რაკეტებით უკრაინელების მხრიდან და ჯერაც კი არ არის მაგალითად ერთ-ერთ ნავთობგადამამუშავებელ ქარხანაზე ჩამქრალი ხანძარი, რომელიც ბოლოს დაიბომბა. ყუბანი თუ არ მეშლება, ეს არის ნოვოროსიისკის ყუბანი. უზარმაზარი ქალაქი. სადაც 28 რეზერვუარი იყო მხოლოდ განადგურებული სრულად, რაც სატელიტური ფოტოები გამოქვეყნდა. ნუ სულ ცოტა ხნის წინ ვეცნობოდი ამ ინფორმაციას. ინდოეთისგან დაიწყო ბენზინის შესყიდვა. ესაც ძალიან კომიკური ამბავია ერთის მხრივ, იმიტომ რომ რუსული shadow plot-ით ხო, ეს ვიცით რომ ჭრდილოვანი ფლოტით რუსული ნავთობი ძირითადად ორი მისამართით მიდის. ეს არის ჩინეთი, ეს არის ინდოეთი. ინდოეთში ხდება ამის გადაინდურება, გადამუშავება, ასე ვთქვათ და ახლა როგორც აღმოჩნდა ამ გადამუშავებულ ბენზინს ყიდულობს რუსეთი უკან და ანუ როგორც მიდის, ისე მოდის. ხო, რაღაც გაყიდე იაფად იყიდე ძვირად, ძალიან კარგი ბიზნესია, ბიზნეს მოდელია და ვურჩევ რუსებს რომ გაყვენ ამ ბიზნეს მოდელს, გაყიდონ იაფად, იყიდონ ძვირად. ასევე ყაზახეთი არის იგივე თანამშრომლობაში ამ შემთხვევაში რუსეთთან, რამდენიმე ასეული ტონის შემჩნეული. ხო, ყაზახეთიდანაც და ნუ ინდოეთიდანაც დაიწყეს. ეს ყველაფერზე მეტყველებს უკვე იქ არსებულ სიტუაციაზე. გარდა იმისა, რომ თვალსაჩინოა, ეს უკვე გადაწყვეტილებებში აისახება. პუტინი შეეცადა თავის ბოლო საჯარო გამოსვლაში, რომ ჯერ საერთოდ არ შეემჩნია ეს თემა, საბოლოოდ მაინც მოუწია გარკვეული კომენტარების გაკეთება და თქვა ის, რასაც ნამდვილად ალბათ არ ელოდნენ რუსეთის მოქალაქეები, რომ ჩვენ საწვავი გვაქვს და ყველაფერი რიგზეა და თითქოს რაღაც გადაჭარბებული პანიკით თუ მოთხოვნით არის განპირობებული ეს რაღაცა არც ისე მნიშვნელოვანი პრობლემები, მაგრამ გუშინ მაგალითად მე კადრი ვნახე ვერტმფრენით გადაღებული ჩიტა იყო რუსეთის ქალაქი, სადაც დაახლოებით დაითვალეს, ესე გაზომვადია მოგეხსენებათ თანამედროვე ტექნოლოგიების ერაში ეს ყველაფერი. დაახლოებით 10 კილომეტრამდე საწობი იყო. დღეს ვნახე ასევე ძალიან სიმბოლური კადრი, სადაც საწვავ მზიდები იდგნენ საწვავის რიგში, ანუ ისინი ვინც წესით ბენზინს უნდა არიგებდნენ, ისინი თავად იყვნენ ბენზინის რიგში. ვხედავ რუსების ვიდეოებს, სადაც ბალიშებით და საბნებით მანქანებში მომარაგებულები ღამის თევით დგანან ნუ ავტოგასამართ სადგურებთან, მომრავლდა ჩხუბები, ასეთი ინფორმაციაც შემოხვდა, რომ მაგალითად რაღაც დაცვის სამსახურები გააძლიერეს იმისთვის, რომ ბენზინგასამართ სადგურებთან ჩხუბების შემთხვევაში ჩაარევა მოხდეს და სიტუაცია განმუხტონ და ხო, ყველაზე მწვავე მდგომარეობა არის ყირიმში. ყირიმში, სადაც ხო, რაღაცნაირი განსაკუთრებული მოლოდინია რა მოხდება, ამაზე ჩვენ წინა ეპიზოდებშიც საუბრობდით და არათუ ჩვენ საუბრობთ და არათუ სხვადასხვა ქვეყნების იგივე სამხედრო მიმომხილველები და ასე შემდეგ, არც მეტი არც ნაკლები რუსეთს შეიარაღებულ ძალებში დაიწყეს გეგმების განხილვა. მე ვნახე არაერთ წყაროზე იყო ფოტო მასალა და ვიდეო მასალა, სადაც რუკაზე აქვთ გამოტანილი ყირიმი და განიხილავენ მონახაზებს რა გზით შეიძლება იქ განხორციელდეს დესანტის გადასხმა. ამაზე ძალიან ღიად უკვე წვრთნები, უბრალოდ ეს იყო სწავლებიდან. წვრთნები ჩაატარეს. წვრთნები ჩაატარეს. ხო, საშტაბო სამეთაურო რაღაც სწავლება, სადაც ნაჩვენები იყო სავარაუდო სცენარები, ისრებით ოდესიდან დესანტის გადმოსხმა იყო, იქ ფოტო რომ გავადიდე და ნახე რაღაც ისრები იყო მონახაზი გაკეთებული. და ხო, ერთ სიტყვით მანდ ძალიან მძიმდება. დღეს ასევე ვეცნობოდი ინფორმაციას, რომ მაღალჩინოსნებმა დაიწყეს დოკუმენტაციის გაზიდვა ყირიმიდან, ისეთი სენსიტიური ინფორმაციის გატანა რუსეთის ტერიტორიაზე, ასე ვთქვათ და ესაც რაღაცნაირი
სიმპტომია ერთგვარი. ფაქტია, რომ არ მალავენ, რომ ელოდებიან რაღაცას ყირიმის მიმართულებით სამხედრო მოქმედებებს. თუმცა ჯერ ეს არ ჩანს ყოველ შემთხვევაში ამ ხრივ რაღაცა ძრები. ჩემთვის თავარი კითხვა აქ არის. ლოგიკა გასაგებია, თითქოს აქეთ მიდის ყველაფერი, მაგრამ ჩემთვის თავარი კითხვა რჩება თავად უკრაინის შეიარაღებულ ძალებს რამდენად აქვს ამის რესურსი, რამდენად აქვს ამის ადამიანური რესურსი, ხო და თქვათ რამდენად კარგად არის ეს ყველაფერი შესწავლილი, დაგეგმილი და ასე შემდეგ. თუმცა მათი ეს ტალღა არ ჩერდება. ჯერ ნავთობგადამამუშავებელი ქარხნების, შემდეგ უკვე ენერგო ობიექტების სხვა ტიპის ელექტროგამონაწილებლები, გაზის სატუმბი, სადგურები და ასე და ასე. მოდი მე მინდა რომ ვიყოთ კრიტიკულები და ყველაფერს შევხედოთ ძალიან კრიტიკული თვალით, მიუხედავად იმისა, რომ ჩაგრულ ქვეყანას გულშემატკივრობთ და ცხადია რომ რუსეთი არის ბოროტმოქმედი, ბოროტის შემოქმედი ყველა ომების მისი მეზობლების წინააღმდეგ, ამას წყალი არ გაუვა და ამავდროულად არ უნდა გამოხვდეს რაღაცა კონკრეტული რაღაცეები, ანუ ფაქტები, ხო? ანუ ჩვენი მთელი საქმე ზუსტად ისაა, რომ ფაქტებზე დამყარებული მასალა მივაწოდოთ ჩვენს მაყურებელს, ხო? ეს არის ძალიან რთული საკითხი. დესანტირება ყირიმში დღეს, იმიტომ რომ ამას ჭირდება არანორმალურად სერიოზული ძალების მობილიზება. ცოცხალ ძალაზე არის საუბარი, ამიტომ ეგრეთ წოდებული boots on the ground-ის გარეშე ფიზიკურად ვერ მოხდება ვერაფერი. რამდენიც არ უნდა მიიტანო იერიში დრონებით, რაკეტებით თუ ასე შემდეგ, ეს შედეგს არ გამოიღებს. რატო არ გამოიღებს ეს ყველაფერი შედეგს? იმიტომ არ გამოიღებს შედეგს, რომ ჩვენ ვნახეთ უშინდელი სარაკეტო იერიში კიევზე და არანაირი შედეგი მას არ მოყოლია. ანუ მსხვერპლი რა თქმა უნდა, მაგრამ შედეგი ის რომ გატყდა კიევი არ გატყდა. იყო ეს პირველი შეტევა, ეს პირველი შეტევა არ იყო. ეს შეტევები გრძელდება აგერ უკვე მეხუთე წელია, ხო? ასევე ყირიმზე მიდის მუდმივად ესეთი ზეწოლა და რა თქმა უნდა ეს ზეწოლა გაძლიერდება და გაგრძელდება. აი აქ მძიმე და მაგრამ ეს არის ცოცხალი ძალა, კრიტიკული მასა, რომელიც უნდა მოიძიოს უკრაინამ იმისთვის, რომ მიიტანოს ძლიერი იერიში, რომ გადატეხოს. რა თქმა უნდა, ყირიმის გადატეხვის შემთხვევაში იცვლება ყველაფერი, ხასიათი, კი არა, მორალი, ანუ ფსიქოლოგიური მდგომარეობა და ასე. ეს ყველაფერი ტყდება, ეს იცვლება მომენტალურად, ხო? ამას ძალიან კარგად ათვისნობიერებენ როგორც კიევში, ასევე მოსკოვში. ანუ ჩვენ უნდა ვიყოთ კრიტიკულები, ხო? ძალიან კრიტიკულები უნდა ვიყოთ ამ მიმართებით. არ უნდა დაგვაუწყდეს მაგალითად გენერალ ზალუჟნი, როდესაც იყო შტაბის უფროსი და მაშინდელი კონტრიერიშები, ხო? არ უნდა დაგვაუწყდეს ამ სამხრეთის და აღმოსავლეთის ფლანგზე შეუთავსებლად. დიახ, აი მან არ უნდა დაგვაუწყდეს ის კითხვის ნიშნები, რომელიც დღესაც არსებობს, ხო? ანუ ერთი დარტყმით ერთ კონკრეტულ მონაკვეთში უნდა ჩაეჭრა, მართლა უნდა ეპოვა რაღაცა ესეთი ნაპრალი, სადაც შეჟონავდა თუ როგორ. ფაქტი არის ის, რაც იყო და მაშინ არ დაგავიწყდეთ, ეს იყო ერთ-ერთი საუკეთესოდ მომზადებული ქვედანაყოფები. ძალიან სერიოზული წვრთნები ჰქონდათ მათ გავლილი და ეს ჩვენ მივიღეთ მაშინ ის შედეგი, რა შედეგიც მივიღეთ. რა თქმა უნდა, ყირიმში მოლოდინი რაც გვაქვს. ყირიმში დესანტირებას მე უფრო მეტად უყურებ როგორც საინფორმაციო ფსიქოლოგიურ ოპერაციას ამ ეტაპზე, ვიდრე რეალურად შესაძლო ფაქტს, რომელიც შეიძლება უახლოეს მომავალში მოხდეს. თავისთავად ის ინტენსიური ავიაიერიშები, ამ შემთხვევაში დრონებით იერიშებს გულისხმობ, კონკრეტული შედეგების მომტანი არის შედეგების მომტანი, როდესაც კონკრეტული ლოჯისტიკა ნადგურდება ძალიან სერიოზული ჰაერსაწინააღმდეგო სისტემები რუსული, ასევე გადაზიდვის გზები და ეს ყველაფერი ჯამში რა თქმა უნდა აჩენს ფიქრებს იმის შესახებ, რომ ესენი დესანტირებას სხვა აპირებენ. იგივე რა თქვა, რაც რუსებმა გააუცელეს, რომ სამთავრობო წვრთნა ჩაატარეს და ეს ისრები დახატეს. ჯერ ერთი ასეთ დროს გარკვეულ სპეციალურ დეზინფორმაციას რა თქმა უნდა აუცელებენ, ხოლმე შესაძლოა სხვა რუკებს განიხილავდნენ ფოტოს მიღმა და ამ სცენარებს უშვებენ. თავისთავად რუსეთს რომ ამაზე ფიქრი უწევთ, ეს თავისთავად საინფორმაციო ფსიქოლოგიური ოპერაცია არის და ვთქვათ რაღაცა ყურადღების გადმოტანა
აღმოსავლეთ ფრონტიდან, ხო, სადაც ჩვენ ვიცით, რომ ძალიან ნელა, მაგრამ რუსები უთხრამენ ძალიან მიზანმიმართულად კონსტანტინოვკას, შემდეგ ალბათ რუშხოვკა იქნება და პარალელურად სლავიანსკი, კრამატორსკი და აი აქეთ ყურადღების წამოღება. ამ ყველაფერს ემატება ისევ სამხრეთის ფლანგი, ამ შემთხვევაში უკვე ხერსონის მიმართულებაზე იქ სერიოზული სამხედრო შედეგები აქვს, ხო, უკრაინას და რაღაცა გარკვეული დერეფნის გაჭრაზეც არის საუბარი, ოღონდ ამ შემთხვევაში არა boots on the ground, როგორც გიორგი თქვა, რომ ხელში უნდა მოხდეს აქ თქვა აი ამ დერეფნის გაჭრა შეიძლება თუნდაც აი ამ დრონების დატყვით, რომ არა კონტროლს ვერ დაამყარებენ boots on the ground-ის გარეშე, მაგრამ შესაძლოა ისე შეაფერხონ ლოჯისტიკა, რომ იქ ჩარჩენილ რუს სამხედროებს სერიოზული პრობლემები შეექმნათ, ხო? ამიტომ ყირიმთან მიმართებაში მე ვფიქრობ, რომ ეს გაგრძელდება საინფორმაციო ფსიქოლოგიური ოპერაციის ჭრილში და boots on the ground ალბათ როდესმე იმედი მაქვს რომ იქნება, მაგრამ რადგან კრიტიკულად მოვლენების ანალიზზე ვსაუბრობთ, აუცილებლად უნდა შევეხოთ რუსეთის დაბომბვის ორი ეფექტი აქვს. ერთი აქ ის რაც ძალიან მნიშვნელოვანია, სამხედრო კრიტიკული ინფრასტრუქტურა და წამოვიდა უკვე სამოქალაქო მსხვერპლები რუსეთშიც, ხო? ჩვენ ნახეთ, რომ ეს ფაქტი მოხდა. მართალია ჩემ არხზე ისე აქტიურად ვეღარ ვდებ ვიდეოებს, თუმცა ბოლო ვიდეოში ამაზე ვსაუბრობდი ზუსტად, რომ რაც უფრო გაიზრდება უკრაინელების მხრიდან რუსეთზე იერიში, გაიზრდება სამოქალაქო მსხვერპლი რუსეთში. და ამას აქვს თავისი რაც არ უნდა უხელშესანიშნავი იყოს ობიექტური მიზეზები. მათ შორის იგივე უკრაინაში და სამოქალაქო მსხვერპლია ნაწილს, რა თქმა უნდა, ეს იგივე ობიექტური მიზეზებით ხდება. გარდა იმ შემთხვევებისა, როდესაც გამიზრდნოთ ხედავთ, რომ როდესაც ორი რაკეტა განმეორებით ხდება სამოქალაქო ობიექტს, ეს ვერ იქნება შეცდომა, ეს ვერ იქნება გადაცდომა. ან მიზნისგან აცელა ეს გამიზრდნულად სამოქალაქო ინფრასტრუქტურაზე დარტყმა. და როდესაც რაღაცა რამდენიმე მეტრის თუნდაც რაღაცა კილომეტრის რადიუსში გვერდით ეცემა რაკეტა და აი სამოქალაქო მსხვერპლი ეს სხვა თემა არის, ხო, ეს რომ გავმიჯნოთ. მაგრამ გაიზრდება აუცილებლად რუსეთში სამოქალაქო მსხვერპლი, იმიტომ რომ უფრო ინტენსიური არის დაბომბვა, მით უფრო იზრდება შანსი სამოქალაქო მსხვერპლის და გარდა ამისა ჩვენ მივდივართ აქ ლეგიტიმური სამიზნეების ჩამონათვალზე. წარმოვიდგინეთ შემთხვევა, როდესაც შენ ხარ დაზვერვა და შენ ხელმძღვანელობა გისახავს მიზნად, რომ ყოველდღიურად აღმოაჩინო რაღაცა პირობითად 5 ლეგიტიმური სამიზნე, რომელსაც შეგიძლია მიწვდე, ხო? აქ თქვათ რუსეთის და უკრაინის შესაძლებლობები რითი განსხვავდება, ხო? სამწუხაროდ უკრაინას არ აქვს რესურსი, რომ ყველა იმ ლეგიტიმურ სამიზნეს მიწვდეს, რაც რუსეთის ფედერაციის ტერიტორიაზე არის გაფანტული. მათ კონკრეტული გეოგრაფიული არეალი აქვს. კი, რაც დრო გადის, რაც ჩვენ რეკორდებს ხედავთ 3000 კილომეტრს ნახეთ, მოხვედრა, ხო? თუმცა ამასაც თავისი რესურსი ჭირდება. შესაბამისად, შენ ხარ ეხა დაზვერვა და მეთაური სამეთაურო რგოლი გისახავს მიზნად, რომ დღეში 5 ლეგიტიმური სამიზნე მომეცი რუსეთის ტერიტორიაზე, სადაც მე მივწვდები. უბრალოდ ძალიან გაგიჭირდება შენ ყოველდღიურად აი 5 ლეგიტიმური სამიზნე ისე მოძებნო, რომ არანაირი გადაცდომა არ გქონდეს. მით უფრო ჩვენ ვიცით, რომ და უბრალოდ მონაყოლით კი არ ვიცით, ადრეობრივად გვაქვს ნანახი და დადასტურებული, რომ რუსები საცხოვრებელი კორპუსების სახურავზე აყენებენ ჰაერსაწინააღმდეგო სისტემებს, რაც ავტომატურად ამ კორპუსს ხდის ლეგიტიმურ სამიზნეს, ხო? აქედან გამომდინარე, უნდა ვთქვათ, რომ სამოქალაქო მსხვერპლი იყო რუსეთში, მათ შორის მცირეწლოვანი ბავშვი დაიღუპა. და რუსეთში მიდის ის ტერორი და ის ტრაგედიები, რასაც უკრაინა 5 წელია გადის. და როდესაც ახლა რუსეთის მოქალაქეები ამ ტრაგედიას თავის ტყავზე გრძნობენ, მე მესმის, რომ ისინი აუცილებლად აგრესიულები იქნებიან, ისინი აუცილებლად გაბრაზდებიან, მაგრამ ეს ბრაზი უნდა მიმართონ სწორი მიმართულებით. უნდა გააცნობიერონ, რომ უკრაინა 5 წელია ამ ტრაგედიაში ცხოვრობს. 5 წელია დღე არ ჩაუგდია რუსეთს ფაქტიკულად, რომ ეს ავიაერიში არ მოხდარიყო და რამხელა არის სამოქალაქო მსხვერპლი, ამაზე ლაპარაკიც არ გვინდა, ხო, უკრაინაში. შესაბამისად, რუსეთის მოქალაქეები, რომელიც ახლა ამ ტრაგედიებით გაიჟღინთებიან, მათ ეს ბრაზი უნდა მიმართონ სწორი მიმართულებით და მათ უნდა ესმოდეთ, რომ ამ ყველაფრის შემოქმედი არის მათი პრეზიდენტი. ვიღაცა სხვა მიცემული აქვს პუტინისთვის თუ არა აქვს პუტინისთვის სხვა მიცემული, ფაქტობრივი მოცემულობა არის ეს, რომ პუტინი დღეს ფაქტობრივად განაგებს რუსეთის ფედერაციას. ხო? შესაბამისად, ჩვენ გვინახავს რუსეთში უკმაყოფილო ხალხის აჯანყებები და საკმაოდ სისხლიანი და რატომაც არა, გააკეთეთ რამე, ამოძრავდით.
ამის თქმა მინდოდა ამ ეტაპს. ნუ ამას ემატება მობილიზების საკითხი, ბოდიში თამარ, თქვი და არა, თქვი და მე დავამატებ. ამას ემატება მობილიზების თემა, მობილიზების საკითხი და მობილიზაცია სავარაუდოდ გამოაცხადებს მაინც. რახან იყო უკვე გავრცელებული პრევენციული განცხადებები მეზობელი ქვეყნების მიმართ, რომ რუსეთი მოუწოდებს თავის მეზობლებს, რომ საზღვარი ჩაკეტონ. ესეთი არ მინახავს. ხო, არა თვითონ, არამედ მეზობლებმა რო ჩაკეტონ, ან ყაზახეთმა, საქართველომ და ასე შემდეგ, ჩაკეტონ საზღვარი, არ შეუშვან რუსეთის მოქალაქეების სხვადასხვა მიზეზით და ეს ხალხი წავიდეს პირდაპირ ომში, ხო? აქ საუბარი არის ამ ხალხის ლოგისტიკაზე. ანუ პირველ რიგში ამ ხალხის ლოგისტიკაზე არის საუბარი, ხო? ამან ჩაცმა ჭირდება დახურვა. ხო, მოდი მაგაზე ვილაპარაკოთ, რას იძლევა მობილიზაცია? ჩვენ ამაზე ასე შემდეგ, ანუ არა, მე რატის აზრი მინდა ამ შემთხვევაში გავაგრძელო ლოგიკურად, ხო? იმიტომ რომ ამდენი უკმაყოფილი ადამიანი რუსეთის ტერიტორიაზე და საუბრობ 130 მილიონ ადამიანზე, საიდანაც მილიონი უკვე ბრძოლის ველზე დარჩა და მეტი არის უბრალოდ წყობრიდან გამოსული და საშინელი ზედმეტ სახელები აქვთ, როგორ მოიხსენიებენ საკუთარ დაჭრილ დაშავებულებს, აი არ სამოვარებს ეძახიან, იცით ხო? ეს ნუ რა ვიცი, როგორი უპატივცემულობაა ეხა უბრალოდ საკუთარი ჯარისკაცის მიმართ, ნუ რაზეა საუბარი, ხო? ეს ყველაფერი გამოიწვევს, იმიტომ რომ ამ ხალხის უზრუნველყოფა იქნება ძალიან მნიშვნელოვანი და ეს ხალხი აღარ იქნება მხოლოდ პერიფერიული რესპუბლიკებიდან. ეს სამობილიზაციო კონტინგენტი იქნება უნივერსიტეტებიდან, იქნება მოსკოვის ოლქიდან, პეტერბურგის ოლქიდან, დიდი ქალაქებიდან იქნებიან. უკვე ვნახეთ ჩვენ, ხო, დრონის ოპერატორებად უმაღლეს სასწავლებლიდან წასული ახალგაზრდები და ასე, რომლებიც უკვე დარჩნენ იქ, ხო? და ვიცით კიდევ და ისიც ვნახეთ, ბოდიში უცბად გაგაცნობთ დრონის ოპერატორად საყვანილი და მერე ქვეითად გადაკვალიფიცირებული და ვნახეთ რამდენხნიანი სიცოცხლე აქვს, რამდენ წუთიანი? 20 წუთი 20-დან 35-მდე. 20-დან 35 წუთამდე ბრძოლის ველზე არის ამ ახალგაზრდის სიცოცხლის უნარიანობა. აი, ამაზე უშვებს საკუთარი ხელისუფლება. რა თქმა უნდა, ეს უკმაყოფილება გაიზარდება. თამარ, რაღაც ამბობდი და მე ხო, რაღაცნაირად ისა, თითქოს შეძამებასავითაც გამოვა, ცოტა შეიძლება გამოვიდეს გაპიარებასავით, მაგრამ მაინც გამახსენდა ინტერვიუ გარი კასპაროვთან, ზუსტად ამაზე საუბრობდა, ევროსკოპს მომცა ინტერვიუ მან სტრასბურგში ვნახე და უბრალოდ იმიტომ მინდა შეჯამებასავით რომ გავაკეთო, რომ სწორედ ამ თემაზე ამბობდა, გარი კასპაროვი თვლის, რომ რაღაცნაირი შოკი ჭირდება რუსეთის მოქალაქეს, რომ ქმედებისკენ უბიძგოს და ეს შოკიო მისი აზრით უნდა იყოს საკმაოდ ძლიერიო და ის თulis რომ შოკი სწორედ ყირიმის საკითხი არის და უკრაინის დროშა სევასტოპოლშიო, ასე თქვა მან, ჩემი აზრით იქნება სწორედ ეს შოკი, როდესაც რუსეთის მოქალაქე აღიქვამს რომ იმპერია კვდება. და რომ აღარ უნდა გაეკიდოს ამ იმპერიას, აღარ აღდგება არც საბჭოთა კავშირი, არც რუსეთის იმპერია და უნდა დაიწყოს მონანიების პროცესიო. მე არ ვიცი, რამდენად ეს შეიძლება ახსრულდეს და რამდენად შეიძლება მოვესწროთ ამას, ჩვენ ყველას ეს ძალიან გვინდა, მაგრამ თუ კი უკრაინაც, ანუ უკრაინის ხელისუფლება ვინც გადაწყვეტილებებს იღებს, თუ კი ისინიც ასე ფიქრობენ, ალბათ მაგიტომაც არის რომ ესეთი დიდი ყურადღება არის სწორედ ყირიმზე, იმიტომ რომ ყირიმი რუსებისთვის მართლა ფსიქოლოგიური მომენტია, რაღაც სხვა ამბავია და ხო, აი ალბათ მართლაც მნიშვნელოვანი იქნება, როგორც რატი ამბობდა, არა მხოლოდ საინფორმაციო მხრივადაც, აი რომ შეირყეს რუსეთის მოქალაქის რაღაცნაირი სტერეოტიპი, რომ აი ამ რუსულ იმპერიაზე. ბატონო. ყველას გირჩევთ, სხვათაშორის თუ არ გინახავთ ევროსკოპზე აი ეს ინტერვიუ, არა მარტო გარის სხვა ინტერვიუებიც არის ძალიან საინტერესო.
აგ რატო რა არის საინტერესო ამ ინტერვიუებში? ხო, ერთი არის, ოდესაც ჩვენ საქართველოს მოქალაქეები, რაც უნდა დაინტერესებულები ვიყოთ, ინფორმირებულები ვიყოთ, ან თუნდაც დასავლელები, რომლებიც რუსეთის თემებზე მუშაობენ, ისინი რას ფიქრობენ, რას ამბობენ და რა ანალიზდებენ. ეგ ერთია და მეორე არის უშუალოდ რუსეთის ფედერაციაში დაბადებული გაზრდილი იმ პოლიტიკურ სისტემაში ნაცხოვრები და ნამუშევარი ხალხი როგორ აფასებს რუსეთის დღევანდელ რეალობას და როგორ ხედავენ ამ ქვეყნის მომავალს საერთოდ თუ კი ასეთი იარსებებს და ამიტომ აი ეს გარის ეს ინტერვიუ ამიტაც არის ძალიან საინტერესო და ყველას გირჩევთ ბელორუს პოლიტიკოსებთანაც ქონდა ძალიან საინტერესო ინტერვიუები თამაშს და აქვე თუ პიარია პიარი იყოს. ძალიან კარგი ინტერვიუების სერია ქონდა. და ბოლომდე ადამიდია ვერ მოახერხერო ყველაფერი გამომექვეყნებინა. ხო, ნუ ალბათ ძალიან მოკლედ ვიტყვი, ჩემთვის მაგალითად საინტერესო იყო რუსი და ბელორუსი ოპოზიციონერების ჩაწერა, იმიტომ რომ ჩვენ სულ იმას ვსაუბრობთ, რომ გავდივართ რუსულ გზას. გავხდებით თუ არა ბელორუსი და აი კიდევ ერთხელ ადამიანებს მოესმინათ თავად მათგან რა საფრთხეებს შეიცავს ეს რუსული გზა. აი ძალიან უკვე გავხდით პრინციპში, ხო? ხო, ძალიან მარტივად რომ თქვა და ნუ რჩევა არის ეს რომ ნუ გამოვყვებით ამ გზას არაფერს კარგს არ მოგიტანთო. მობილიზაციის ხო მიდი მობილიზაციის თემა ამოვწუროთ, მოდი. ძალიან საინტერესო ხაზი წამოიწყო, ესე ვთქვათ, გიორგიმ და ძალიან საგულისხმო ამბავია რა. ერთია რომ მობილიზაციას გამოაცხადებ, მაგრამ მეორეა რას უშვებიან მაგ ხალხს. ანუ დღეს არსებული რეალობა ფრონტზე რა არის, როგორ მდგომარეობაში არიან რუსი სამხედროები. და ვნახეთ ხო ის კი ცოტა ოდიოზურად იქცა ეს ლუნინის ამბავი, მაგრამ მეორეს მხრივ საერთოდ არ არის. ჩვენ ცოტა ისე როგორ ვთქვათ, ნახევრად ხუმრობით ვისაუბრეთ ჩვენ მაგაზე, ხო, წინა ეპიზოდში, მაგრამ სოციალებში რო უყურებ, დიდი ამბავია სხვათა შორის მაგაზე რა. ანუ რაღაცნაირი პანდორას ყუთი გახსნა ამ ბიჭმა, რომელიც გაქრა, მე არ ვიცი, დაიჭირეს თუ ვიღაცები წერდნენ, რომ საერთოდ ვითომ ესეთი кейსი შეუფუთეს, რომ ალკოჰოლის ზედოზირებით მოკვდა გზაში მოსკოვისკენ მიმავალი, არ ვიცი, ანუ საბოლოოდ მისი კვალი იკარგება, მის სახლში შევიდნენ საგამოძიებო სამსახურები, მეუღლე საუბრობდა და ასე შემდეგ. ამასობაში წამოვიდა რაღაც პატარ-პატარა ვიდეოები ჯარისკაცების, რომლებიც ამ პრობლემაზე საუბრობენ. რამდენიმე AI იყო აშკარად და გაკეთებული იყო, მაგრამ შემხვდა ისეთებიც, რომელზეც ნაკლები ეჭვი გამიჩნდა და საერთოდ არ არის ეს გამორიცხული, რომ არსებობდეს მსგავსი ტენდენცია რა რუსეთის არმიაში, იმიტომ რომ ხო არ არის ეს მოგონილი ამბავი, რომ ხდება განუვლება. ბეკა, ბარემ თქვი რაზე ლაპარაკობ, რომ ეს თუ არ უნახავს იცოდეს. ხო, ანუ ერთ-ერთი ვეტერანი ლუნინი გვარად გამოვიდა და თქვა, რომ თუ მე არ მომცემენ უფლებას მივიდე კრემლში და პუტინთან ერთად პირდაპირ ეთერში ვისაუბრო არმიაში არსებულ პრობლემებზე, იმაზე თუ როგორ ექცევიან საკუთარ ჯარისკაცებს მეთაურები, იმაზე რომ ახლა ათეულობით და ასეულობით რუსი სამხედრო ზის კარცერებში და ელოდება განაჩენს მათი მეთაურების მხრიდან და ხდება ხშირ შემთხვევაში განულება. მე ასეთი არაერთი ვიდეო მინახავს სხვების ჩაწერილით, სადაც ამბობდნენ, რომ აი ხა მივდივარ მისიაზე, დრონი მომყვება უკან, თუ არ წავალ წინ, უბრალოდ გამანულებენ. ეს კაცი ამბობდა ამას და ყველაზე საკვანძო მის ვიდეო მიმართვაში იყო ის, რომ თუ ჩვენ არ მოგვისმენთ და ჩემს უკან ხალხი დგას, იარაღი, რომელიც ახლა მიმართული არის უკრაინის მხარეს, შემობრუნდება კრემლისკენ. ანუ ეს იყო პირდაპირ მიკა. პრიგოჟინის კანდიდატობის მცდელობა იყო რა, ასე ვთქვათ და ხო, რას ვამბობ? ანუ ეს არის ერთი მხარე, ვიცით რა ხდება ამ მხრივ. გვინახავს არაერთი ხელჯოხიანი სამხედრო, რომელიც მიაბიჯებს ფრონტის ხაზზე და სად მიდის თვითონაც არ იცის და ჯგუფებიც კი გვინახავს ასეთი სპეციალური. ხო, ანუ სიგიჟეა, რაც იქ ხდება, არავინ არ ფიქრობს მათ სიცოცხლეზე, არაფერი ფასი არ აქვს მათ სიცოცხლეს, გარდა იმისა, რომ ეს სახორცე შტურმების მორიგი ტალღა განახორციელოს. ამ ფონზე ეს არის ერთი მხარე და მეორე მხარეს ჩვენ ვსაუბრობთ მობილიზაციაზე. მობილიზაციაზე ხალხის, რომელსაც ხელში იარაღის შესაძლოა საერთოდ მთელი თავის ცხოვრების განმავლობაში არ ჭერია, ან ოდესღაც ეჭირა და აწყობაც აღარ ახსოვს და დაშლა აღარ ახსოვს და იცის კალაშნიკოვი მაქსიმუმ რამდენი ტყვია ეტევა შიგნით. ხო, ანუ ძალიან
ძალიან ესე ვუტრირებ გასაგებია, მაგრამ ეგ არის რა რეალობა. და ეს ხალხი მიდის თანამედროვე ომში ფრონტის ხაზზე, სადაც სიკვდილის ზონა არის უკვე 50 კილომეტრამდე გაფართოებული და სადაც შეიძლება რომ რაღაც მძიმე შეიარაღება არ არის საჭირო, FPV დრონი სადღაც 30 კილომეტრში ვიღაცა დაგიმიზნოს და გაგარტყას და გაგანულოს. ერთი კი არა, 10 დრონი. ანუ ეს ხალხი რა შედეგს გამოიღებს? აი ეს არის მთავარი კითხვა ახლა. გასაგებია რომ კუთხეშია მიმწყდეული ამ სიტუაციაში პუტინი. ივნისისთვის მონაცემიც იყო რომ 35,000-მდე იყო დაახლოებით ისევ განადგურებული სამხედრო, ლიკვიდირებული და ასევე დაშავებული მძიმედ და ისევ უარყოფითი ბალანსია გაწეულებსა და დაღუპულებს და განადგურებულებს შორის. შესაბამისად, ხო, უწევს გასაგებია ამ გადაწყვეტილებაზე ფიქრი, ამაზე ბევრს საუბრობენ რუსები თავად, რომ ეს არ მოხდება არჩევნებამდე, რუსეთში არჩევნები ჩაივლის და მყისიერად დიდი ალბათობით ეგრე მოხდება, რომ შემდეგ იქნება მობილიზაცია, მაგრამ ახსენა გიორგი მაგალითად ეკიპირება, რა უნდა ჩააცო, არა იარაღი უნდა მიცე, რამდენად აქვს მას უნარი, რომ თავი გადაირჩინოს და არც შემთხვევით არ უხსენებია ის 25 წუთი, ხო? ანუ კონტრაქტზე წასული ხალხი, ვინც რაღაცა მინიმუმ ერთვიანი მომზადების კურსი მაინც გაიარა, ცოცხლობს 30-35 წუთი შეხების წერტილზე როცა მიდის. და რა მოხდება ამ ხალხის შემთხვევაში? კაი, ახლა ამ უმარტივეს ანალიზს რომ ვაკეთებთ ჩვენ, დავიჯერო ამას ვერ აკეთებენ თავად რუსეთის მოქალაქეები. ხო, შესაბამისად, ანუ არ არის ეს პოპულარული გადაწყვეტილება. ახლა როგორი რამე არის რუსეთის მოქალაქეების ანალიზსაც შეეხება, სამწუხარო ამბავი არის ის, რაც პრინციპში ჩვენც საქართველოში გვჭირს და ამას ქვია პროპაგანდის მუშაობა. პროპაგანდას ტვინი ისე აქვს გამორეცხილი, რომ შენ კი არა, იგივე ბენზინის ამბავზე გახსოვთ ძალიან ცნობილი მემე იყო, რომ არ დაუჯერო იმას, რასაც შენ ხედავს შენი ფანჯრიდან, დაუჯერე, რასაც სახელმწიფო ტელევიზია გეტყვის. რა? აი ეგეთი ძალიან ცნობილი ამბავი და ეს არის სამწუხარო რეალობა, რა რომ მიუხედავად რომ ხალხი თავის მეზობელს ხედავს რომ რაღაცა დაემართა, თავის ნათესავზე ესმის, ხო? ჯერ ეგ ქვეყანა ძალიან დიდია საიმისოდ რომ ეს ინფორმაცია ესე გაფანტულია და ვიღაცამ თავის თავში აკუმულირება მოახდინოს თუ არ უნდა ამის გაკეთება და შესაბამისად მეორე მხრივ როცა ესმის სანდო წყაროებიდან რომ ყველაფერი ეგ რაც შენ გესმის რომ ფრონტზე ცუდი ხდება, ტყუილია და უკრაინელების და ამერიკელების მოგონილია და ევროპელების მოგონილია და სინამდვილეში ჩვენ წინ მივიწევთ და არაფერი ეგეთი არ ხდება, ხო? იქ მე ეს ადამიანები, ანუ ამიტომ ვიძახი რა, რომ აი ეს სპორტი ფიზიკური სპორტი რაც იქნება, ერთადერთი მაგან თუ შეიძლება რაღაცა უშუალოს. კი, ორი ინდიკატორია ჩემი აზრით მაგ ყველაფრის საპირისპირო. აბსოლუტურად გითახმები მაგაში, რომ ეგ ეგრეა და მუშაობს ძალიან მაგრად რუსული პროპაგანდა, განსაკუთრებით პერიფერიებში. მაგრამ ერთი ფაქტორი, რაც არის სოფლებში თუ ქალაქებში სასაფლაოების ფართობის ზრდა არის, რასაც ვერსად ვერ წაუხვალ და ეს ხალხი ამას ხედავს. და მეორე ინდიკატორი ჩემთვის არის სწორედ კონტრაქტზე წამსვლელთა რაოდენობის შემცირება. ის რომ ომი ხდება არაპოპულარული, ეს ძალიან კარგად აჩვენებს. ანუ რატომაც არ არის თან ვიცით რომ ძალიან დიდ ფულს თავაზობენ. ძალიან დიდ ფულს თავაზობენ, ვიღაცა პატიმარია თავისუფლებას თავაზობენ, ვიღაცა, რა ვიცი, არაფერს არ აკეთებს, ბომჟია და ეუბნებიან რომ გაგამდიდრებ და წადი. თან ეუბნებიან რომ მოგებულ ომში წადი. ხო, ესაც პლუს, მაგრამ აი ამ პირობებშიც კი ხედავთ რომ დისბალანსია, გაწეულები ნაკლებია, ანუ ეს აჩვენებს უკვე რომ რაღაცა ხდება, ესე იგი ამ ხალხის ყურამდე მივიდა. დისბალანსი მე მგონი სპორტის ხარჯზეა და არა ეხლა რო არ მოგატყო, კარგად ეს არ დამითვლია, მე მგონი რაოდენობრივად იგივე რაოდენობის ხალხის აწერს კონტრაქტზე ხელს. უბრალოდ უკრაინელები ახერხებენ მეტი გაანადგურონ. მე რამდენადაც მივადევნე თვალყური თავს ვერ დავდებ, თუმცა რამდენადაც თვალყური მივადევნე ის რომ აი ეს დისბალანსი ნარჩუნდება, ხო? მაგის ამბავია. რაოდენობრივად, პროცენტულად იგივე რაოდენობა მიედინება ფრონტზე. უბრალოდ უკრაინელები ახერხებენ მეტის განადგურებას და ეს ქმნის ამ დისბალანსს. კიდევ ერთხელ თავს არ ვდებ 100%-ით მართალია, თუმცა რასაც მივადევნე თვალყური ეგ ამბავი იყო. ანუ ნებისმიერ შემთხვევაში არა, ნებისმიერ შემთხვევაში ომი არაპოპულარული იქნება მობილიზაცია და ამას არ ვიცი. არა, მობილიზაცია პოპულარული რო იყოს, ამდენი ხანი გააკეთებდა გიჟი ხო არ არის, ანუ ეშინია, რეალურად ეშინია მობილიზაციის პუტინს ამ უკმაყოფილების გაზდის ამბავში და მეორე ფაქტორი არის ლოჯისტიკის ამბავი, რაც თქვით ახლა, რა ჩააცვეს, რა დაახო.
და კიდე ერთი დეტალი არის ამ ბუნკერის ბერიკაც არ აქვს სრული ინფორმაცია, მას სრული ინფორმაციას არასოდეს არ აქვს. ცოტა მითი მგონია ეს. არანაირი მითი არ არის, იმიტომ რომ მითი შეიძლება გვეგონა რაღაცა დროს, რაღაცა მომენტში, მაგალითად ის რომ 3 დღეში აიღებდა კიევს. ეს ხო მოახსენეს, ეს ხო დაუდეს, რომ ჩვენ 3 დღეში ავიღებთ კიევს და 5 წელი გრძელდება. ხო? ანუ ტიპს არ აძლევენ სრულფასოვან ინფორმაციას რეალურად რა ხდება და ეს სხვათა შორის თავისი ბრალი მან მოაწყო ეს სისტემა რომ თვითონ არ უშვებს ამ ინფორმაციას ბოლომდე ხო ანუ არც გაჯეტით სარგებლობს არც ყველა კგბ-შნიკური მეთოდებით ყველაფერი ჩაჭრა და რაღაც თავისი სისტემით მართავს ხო ხა თამარი გვეთქოს მაგაზე ხო უფრო მეტი იცის ხო არ უშვებს ამ მაგაზე გიორგი ხელდასაც შენ ამბობ ზუსტად მე მგონი ვესტის რაღაც ყოფილი პროდიუსერი წერდა თუ რაღაცა თამარ ხوار მიგიდანებია თალკე გამოშვებები ეს კაცი ხო მე მგონი ვესტის ყოფილი თავარი პროდიუსერი თუ რაღაცა ისეთი ამბობდა რომ ვესტის თავარი გამოშვება რო იწერებოდა მე რამდენიმე ადამიანი რჩებოდა და ცალკე გამოშვებას წერდნენ პუტინისთვის რომელშიც კიდევ უფრო შელამაზებული იყო რეალობა ვიდრე იმაში რაც ტელევიზორში გასულიყო აღარ მახსოვს სახელი და გვარი ხო რაღაცა ეგეთი ხო ეგ მეც ნახე და ძალიან საინტერესო იყო ხო ნუ არა ეგ არ არის გამორჩეული ეგ არის მოცემულობა რა მოცემულობაში დიქტატორები თავისთავად იგდებენ ბოლოში ოდესაც ეხა ცუდი ამბის მომტანს შენ მერე უსწორდები და გარიყავ და ზოგ შემთხვევაში ფატალურადაც დაამთავრეთ მის სიცოცხლეს მე არავის აღარ უნდა შეთან ცუდი ამბავის მოტანა და ხშირ შემთხვევაში ცუდი ამბავი არის უბრალოდ რეალობა რომელიც ხდება ხო თორე ვიღაცა კი არ გატყუებს ამიტომ თავის-თავს უნდა დააბრალოს დიქტატორები ეს სისტემა რომ მისი შექმნილია გაიხსენეთ კურსკის ინციდენტი ზუსტად კურსკის ატომური წყალქვეშა ნავი რომელიც ჩაიძირა რომელთანაც არ მიუშვა დასავლელები რომ ეშველა ეკიპაჟისთვის ამოეყვანათ და ბოლოს რო კითხეს პრესკონფერენციაზე რომ რა დაემართა ანა უტანულა აი უბრალოდ ხო უბრალოდ ამდენი სიცოცხლე მოდი ეს თემა დავასრულოთ და მოდი პატარა ეს ტიხარი თუ ამ დრომდე გვიყურებთ დაგვალაიქეთ და თუ არ ხართ არხის გამომწერები გამოიწერეთ ჩვენ კი გავაგრძელებთ შემდეგი თემით. დაანონსებული გვაქვს პრინციპში უნდა ვისაუბროთ ჩვენს მეზობლებზე და ევროპელი პოლიტიკოსების ტურნეზე სომხეთში, აზერბაიჯანში და ასევე უნდა ვისაუბროთ ნატოს მოახლოებულ სამიტზე, თუმცა მანამდე ვიდრე თამარი გადაიბარებს სიტყვას ჩვენ დასაწყისში ვიდრე დავიწყებდით უბრალოდ ვახსენეთ რომ სწორედ დღეს, როდესაც ჩვენ ამ ეპიზოდს წერთ, საქართველოს ჩამოასვენეს კიდევ ქართველი 3 მეომარი, რომელიც უკრაინაში დაეცა და ნუ აუცილებლად უნდა გამოვეხმაუროთ ამ ფაქტს. ძალიან სამწუხაროს და ნუ ბევრი მხარე აქვს ემოციური ამ ამბავს. ერთის მხრივ ძალიან საამაყოა ის ყველაფერი, რასაც ქართველი სამხედროები აკეთებენ უკრაინაში და ისინი ცალსახად იცავენ საქართველოს ინტერესს და არა მხოლოდ უკრაინის ინტერესს და მეორეს მხრივ ფაქტია რომ ერთ-ერთი ყველაზე დიდი კონტრიბუცია გვაქვს ესე როგორც პატარა ქვეყანას ასე ვთქვათ ამ მხრივ და სამწუხაროდ გვაქვს უკვე ნუ ძალიან დიდია დანაკარგები საკმაოდ მძიმე უსამძიმრებთ აუცილებლად ახლობლებს და მთლიანად საქართველოს ამ დიდ დანაკარგს. თამარ, მოკლედ დავიწყოთ იმით, რომ ისევ გვერდი აგვიარეს და მოგვიყევი ვიზიტების შესახებ, რომელსაც ვხედავთ სომხეთში, აზერბაიჯანში და ბენეფიტების შესახებ, რომლებსაც ეს ქვეყნები იღებენ შედეგად. დიდება ჩვენს გმირებს, ამით დავიწყებდი, ხო, საინტერესო იყო ძალიან ურსულა ფონ დერ ლაიენი, რომელსაც ახლდა ასევე მარტა კოსი, ჯერ ჩავიდა ბაქოში, სადაც შეხვედრა ჰქონდა ალიევთან და სხვათა შორის გამართულ ბრიფინგზე შემდეგ ძალიან ბევრი და საინტერესო ისაუბრა. ერთი რაც ჩემთვის იყო ძალიან მნიშვნელოვანი და ასევე გასათვალისწინებელი მაგალითი ურსულა ფონ დერ ლაიენმა ხაზი გაუსვა იმ ფაქტს, რომ როდესაც ამ ომის გამო ევროკავშირი პრობლემების წინაშე დადგა ენერგორესურსებთან დაკავშირებითო, აზერბაიჯანიო გამოვიდა ჩვენს დასახმარებლათო და იმ სანდობაზე ილაპარაკა, რაც ასე გვაქვს ჩვენ გაფლანგული. ნუ თქვა, ასევე მნიშვნელოვანი იყო თქვა, რომ
რეგიონში ახლა დამაკავშირებელი ლიდერი და ლიდერის ფუნქცია შეიძლება თავის თავზე აიღოს აზერბაიჯანმა. იქ საუბარი იყო დახმარების ფინანსურის, გრანტების სახითაც და ეს Global Gateway რაც არის ეს დაკავშირებადობის და მთელი პროექტები, რამაც უნდა გაიაროს და მივიდეს ევროკავშირამდე, სწორედ ამის ფარგლებშია საუბარი და ასევე ნახეთ საინტერესო რაღაც თქვა რომ პოტენციურ პროექტებს შორის შეიძლება იყოს ნახიჩევანის გავლით სარკინიგზო კავშირის განვითარება ან ბაქოს სპორტის განვითარებაო. ანუ რაღაცა ისეთი საუბარი ერთის მხრივ ძალიან რომ განვაზოგადოთ, ერთის მხრივ საუბრობს ევროკავშირიც რომ არსებული გეოპოლიტიკური გამოწვევებიდან გამომდინარე მათთვის მნიშვნელოვანი ხდება ეს ჩვენი სამხრეთ კავკასიის რეგიონი და ამბობენ რომ მათ უნდათ ამ რეგიონში შემოსვლა და აქტიურად უნდათ რომ იყვნენ რეგიონში, თუმცა ხმას არიღებენ საქართველოზე და რაღაცა შემოვლით გზებზე და სხვა ძირითად აქცენტს აკეთებენ აზერბაიჯანზე და სომხეთზე და ეს რა თქმა უნდა ჩვენთვის ძალიან ცუდია. მეორე დღეს უკვე აქედან წავიდა ურსულა ფონ დერ ლაიენი სომხეთში საინტერესო იყო რომ ძალიან პოზიტიურად აფასებენ იმ რეფორმებს რაც საჭიროა სომხეთის უვიზო მიმოსვლისთვის. და ეს იქნა დაფიქსირებული რომ ძალიან სწრაფად მიდის სომხეთი ამ გზაზე, ასე რომ ამ ხრივაც უნდა ველოდოთ რომ როდესაც ჩვენ პრობლემა გვაქვს უვიზო მიმოსვლასთან დაკავშირებით და დღის წესრიგშია რომ საერთოდ არ ვიცით რა ბედი ეწევა უვიზო მიმოსვლას, პარალელურად სომხეთი პირიქით წინ მიდის და უნდა ველოდოთ რომ მათთან უვიზო მიმოსვლა ხვალ თუ არა, ახლო მომავალში იქნება გახსნილი და ასევე იქ რადგანაც რუსეთმა დაუკეტა ბაზარი, პირველად მოხდა და ამაზე ჩვენ ვისაუბრეთ და ძალიან ესე სწრაფად ირეაგირა ევროკავშირმა, არ დაიწყო სწორედ ეს ბიუროკრატიული რაღაცა წიაღსვლები, გათვლები, გამოთვლები, ფიქრი და პირდაპირ შესთავაზა ალტერნატიული ბევრად უფრო დიდი ბაზარი სომხეთს და ახლა მთლად საუბარი არის ამ გადასახადების მოხსნაზე. ჩემი გადმოსახედი და მაინტერესებს ძალიან თქვენი აზრიც ამ მხრივ და ალბათ მაყურებელსაც. ჩემი აზრით მაინც კარგია რომ რეგიონში ამერიკასთან ერთად ევროკავშირი შემოდის, რაც აჩვენებს როგორც ამერიკის, ასევე ევროკავშირის ინტერესს ჩვენი რეგიონის მიმართ, მაგრამ ცუდია რომ ჩვენ სამწუხაროდ ახლა ისეთ ვითარებაში ვართ, რომ საერთოდ არაფერში არ მოვიაზრებით და თუნდაც განცხადებების დონეზეც არ არის ჩვენზე ლაპარაკი, მაგრამ მე მაინც მგონია რომ ეს ინტერესი და შემოსვლა რეგიონში მაინც სამომავლოდ და პოტენციალურად ჩვენთვის მნიშვნელოვანია და მაინტერესებს თქვენ რას ფიქრობთ ამ თემაზე. იქნებ მეზობლების შურით მაინც აეხილოს ვიღაცებს აქტუალი, ხო იცი, ჩვენ საზოგადოებაში ცოტა მუშაობთ. ანუ ეს ნახევრად ხუმრობით რა თქმა უნდა, მაგრამ ანუ იქნებ ესე მაინც დაინახონ, რომ აი რუსეთი ემუქრებოდა სომხეთს მაგალითად, იგივე ბაზრის ჩაკეტვით, ვიდრე ეს ყველაფერი მოხდებოდა, მანამდე დაიწყეს კიდევაც ეტაპობრივად ჩაკეტვა და ამაზეც არაერთხელ გვისაუბრია, მთელი რიგი ჩამონათვალი პროდუქტების როგორ შეზღუდეს და აი რა ხდება საპასუხოდ, ხო? არ ვიცი. ევროკავშირი არა მხოლოდ ირეაგირა და მხარდაჭერა განცხადებები გააკეთა, არამედ კონკრეტული მილიონები გამოყო იმისთვის, რომ ის რაც რუსეთმა ჩაუკეტა სომხეთს ანაზღაურებული იყო და დამატებით სომხური პროდუქციის 80%-ზე გადასახადებს აუქმებს. ანუ შეიძლება ცალკე აღებული პოლონეთის, ცალკე აღებული გერმანიის, ცალკე აღებული საფრანგეთის ბაზარი რუსეთზე დიდი არ იყოს, მაგრამ ევროკავშირის ბაზარი რომ რუსეთზე დიდია, ხო ცხადზე ცხადია. შესაბამისად, აქ ჩვენ რეალობაში ვხედავთ, რომ ევროპა ამ ომის ზეწოლით და არა მხოლოდ ამ ომის ზეწოლით, ტრამპის ზეწოლით, მათ შორის აქტიური ლაპარაკიდან შენელებულ, მაგრამ მოქმედებაზე გადავიდა. და ევროპული სტანდარტებით ეს მოქმედება შენელებული კი არ არის ძალიან ჩქარი, ძალიან სწრაფი ნაბიჯები.
მეორე მხრივ ჩვენ რას ვხედავთ? ახლა რეგიონში საქართველოს მიღმა არის ორი სახელმწიფო. პატარა რეგიონს ლაპარაკობ, კავკასიაზე ამ შემთხვევაში, ხო, საქართველოს, სომხეთი, აზერბაიჯანი. რა არ ესმის ჩემი აზრით, ანუ რაში არის გაჭედილი ივანიშვილი? ივანიშვილი ვერაფრით ვერ ხდება. ავტორიტარ ალიევს თუ ელაპარაკებიან, მასთან თუ ჩადიან და მისგან თუ ყიდულობენ და მასთან თუ თანამშრომლობენ, რატომ არ შეიძლება რომ ისიც იყოს ავტორიტარი და მასაც ელაპარაკო? და ეხლა რა მოცემულობა გვაქვს? ნახეთ, გვაქვს ცალსახად ავტორიტარული აზერბაიჯანი, რომელიც ენერგომატარებელი არის და ამ მხრივ ძალიან მნიშვნელოვანი ფუნქცია და როლი აქვს და არის სომხეთი. ესეც არ ესმის ივანიშვილს. ფაშინიანი ერთ დღეს მოსკოვში ჩადის, მეორე დღეს ერევანში ურსულას იღებს და მესამე დღეს თეირანში აიათოლას დასაფლავებაზე და ყველა ელაპარაკება ამ კაცს და ივანიშვილი ვერ ხდება მე რატო არ ელაპარაკებიან. იმას ვერაცნობიერებს, რომ იმიტომ არ ელაპარაკებიან, რომ სონი აქვს ვიად რუსეთზე დადებული. ანუ სომხეთის მაგალითი ჩვენ გვაჩვენებს, რომ დასავლეთი, ამერიკა, ევროკავშირი, რომელიმე სახელმწიფოს იმას კი ათხოვს, რომ ჩემი ყურმოჭრილი მონა იყავი. იმას თხოვს, რომ შენ ნუ იქნები რუსეთის მხარეს, რუსეთზე ნუ გაქვს სონი დადებული და რუსეთს ნუ ეხმარები წარმატების მიღწევაში. ჩვენ გვესმის თქვენი საჭიროება, რომ გჭირდებათ პოლიტიკის დივერსიფიკაცია, ჩვენ გვესმის, რომ საჭიროა, რომ პუტინსაც ელაპარაკო, საჭიროა, რომ სამძიმაზე წახვიდე, სატირალში წახვიდე, მაგრამ ჩვენს გვეთანამშრომლე ფაქტობრივი მოცემულობა არის უბრალოდ რა, ანუ როცა ქართული ოცნება აი ესე უწიფრად იტყუება, რომ ჩვენ არჩევანის წინაშე დაგვაყენეს ომი ან მშვიდებაო, მას მერე გავიდა რამდენი წელი, რამდენი არჩევნები სხვა ქვეყანაში, სადაც იგივე რიტორიკა იყო და არსად ეს ომი არ დაიწყო. ხო? და კიდევ ერთხელ ვიძახი, ივანიშვილს ეხლა როგორც ჩანს უნდა რომ ის იყოს ავტორიტარი, მიიღონ როგორც ავტორიტარი და სამაგიეროდ დასავლეთ აღმოსავლეთის დამაკავშირებელი დერეფანი იყოს საქართველოს და ამის გამო მიიღონ ის როგორც ავტორიტარი. და უნდა აუხსნას ვინმე რომ არ მიიღებენ როგორც ავტორიტარს, იმიტომ რომ აგერ ალტერნატიული დერეფანი არსებობს რა. და თუ კი ავტორიტარებს უნდა ეკონტაქტონ და თუ კი რაღაცა დერეფანი ჭირდებათ, აგერ არის ალტერნატივა. კი, შენ შეიძლება უფრო მოკლია და უფრო იაფი დაუждდეს, მაგრამ აქ ეხა სანდოობის საკითხი, იმიტომ რომ ჩვენ ალიევს რაც არ უნდა ავტორიტარი ვეძახოთ და რაც არ უნდა ის ვეძახოთ, რომ მოსკოვში დაფრინავს და პუტინს და ერდოღანს ეძმაკაცება, ფაქტად რჩება, რომ ევროპას ამდენჯერ დაჭირდა, იმდენჯერ მიიღო, მიუხედავად ყველაფრისა. ზუსტად შენ როცა დაჭირდი რაღაცაში ევროპას, ეგრევე ზურგი აქცია. შესაბამისად, მე არ მესმის ამ მომრჩევლის, რომელიც იჯერებს აი ამ ტყუილს. თუმცა მეორე სრო იქცევ იქნებდივარ რა მაგალითიც მე რუსეთზე მოვიყვანე. ხო, პროპაგანდისგან ტვინის გამორეცხო და აქ უკვე ჩვენი კოლეგების პასუხისმგებლობის საკითხი არის, როგორ წარმატებით კარგად იმუშავეს და წარმატებით გამოურეცხეს ამ ხალხ ტვინი და ყველაფერში დააბმავეს, ხო? კიდევ ერთხელ ვიძახი, მე პირადად აბსოლუტურად გულწრფელად ვიძახი, რომ არ მომწონს, როდესაც ის მართლობა აქ ალიევს, რა მართლობაც აქვს. რა, არ არის ჩემთვის ეს მისაღები. ფაშინიანის აი ეს როდესაც ქართული ოცნება მულტიპოლარულ ვექტორულ საგარეო პოლიტიკაზე ლაპარაკობს, ამისი მაგალითი არის ფაშინიანი. ფაშინიანი ამას აკეთებს, რომ მულტივექტორულია, ემასაც და ფაქტია, რომ ისინიც ელაპარაკებიან. ქართული ოცნებას უნდა ეს მულტივექტორული საგარეო პოლიტიკა არ გამოდის, იმიტომ რომ ეს სამხრები არ არის, ისიც უნდა გელაპარაკებოდეს. შენ რო გინდა ისიც, იმასაც უნდა და შენ თალაპარაკი, ხო და ფაქტობრივი მოცემულობა გვაქვს, რომ ჩვენ ვრჩებით ერთვექტორული და სამწუხაროდ ეს ერთი ვექტორი დასავლეთი არ არის, ჩრდილოეთია და ფაშინიანი არის მულტივექტორული. ხო და ვიცი რა მაინტერესებს? მე მათ შორის ბოდიში დავამთავრებ. მე არც მულტივექტორული პოლიტიკის მომხრე არა ვარ, ჩემი აზრით ძალიან ცალსახა არის ჩვენი საგარეო ვექტორი, რაც უნდა იყოს და ცალსახა დასავლეთი უნდა იყოს. რა მე აი ამ რაღაცა თამაშების არ მჯერა და არ ვიცი, თამარა გაგაწყობდი რაღაცა. არა, იცი რა, ცოტა უფრო გლობალურად რო შევხედოთ და აი რაც უფრო აინტერესებს ხოლმე ჩვენს მაყურებელს, მე უფრო იცი რა კუთხით დავსვი ეს შეკითხვა, რომ
ესეთი შემოსვლა რეგიონში ევროკავშირის დაასუსტებს თუ არა რუსეთს, რა რუსეთის გავლენას. ცალსახად. იქ ანუ ეს ხო ის არის ჭურჭლის ამბავია რა, ანუ წყალი თუ აღარ ეტევა, სხვა წყალი რო ჩადის, ის ავსებს იმ სივრცეს, ხო? შესაბამისად, რაც უფრო ბევრი დიდი მოთამაშე შემოვა რეგიონში, მით უფრო გაყოფილი იქნება და დივერსიფიცირებული იქნება და თუ კი ახლა დიდი წილია პლუსიც ეს წილი მინიმუმ შემცირდება. მაგრამ კიდევ ერთხელ ვიძახი, სამწუხარო რეალობა როგორი არის, ხო, აი ისტორიულ ჭრილს რო გადავალოთ, თუ კი საქართველოს აკონტროლებ, მერე გინდა არ გინდა კავკასიაზეც ძალიან მარტივი არის კონტროლის დამყარება. შესაძლოა რაღაცა პერიოდით შეძლონ სომხებმა და აზერბაიჯანმა საქართველოსგან ჩამოშორება და საქართველოს გვერდისავლით განვითარება, მაგრამ თუ კი საქართველო რუსეთის კონტროლის ქვეშ იქნება, ეს იქნება მუდმივი საფრთხე ამ ორი სახელმწიფოსთვის, მიუხედავად იმისა, რომ აზერბაიჯანს აბსოლუტურად სხვა გზა აქვს არჩეული, ის პირდაპირ ერთ-ერთზე მოკავშირე არის თურქეთის და ეს მას არანაირი მულტივექტორული პოლიტიკა არ აქვს, მას აქვს ეს ზუსტადაც ეს ერთი პოლიტიკა, ხო? შესაბამისად, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ევროკავშირი დაემატა ამერიკას. აქ ეხლა მთავარი არის, რომ ამერიკა ევროკავშირი ჯანსაღ კონკურენციაში დარჩნენ და არა დაპირისპირებაში არ შევიდა, დაპირისპირებაში არ გადაიზარდოს ეს ამბავი, რაც ტრამპის ადმინისტრაციის პირობებში მე პირადად არ გამოვრიცხავ, ჩემი აზრით, თუმცა კიდევ ერთხელ ვიძახი, რა თქმა უნდა, რაც უფრო ბევრი დიდი მოთამაშეა, უკეთესია და შანსიც უფრო მეტი ჩდება, რა თქმა უნდა. აქ შემოდის კიდევ ერთი საკითხი, რასაც მინდა შევეხო ფაშინიანის მონაწილეობით. რეალობა არის ესეთი, რომ ფაშინიანი დასავლეთთან საუბარში თქვენს ნახავთ აუცილებლად მუდმივად ახსენებს საქართველოს, საქართველოს გარეშე არაფერი არ გამოვა. და იმასაც ისიც მოგვხვდებოდა თვალში აუცილებლად, რამდენად ჭიდრო და ახლო ურთიერთობა აქვს მათ შორის ქართული ოცნების წარმომადგენლებს. სადაც ახლა მუშაობ იქ რაღაც სომხური რედაქციაც არის და ჩვენ ანუ სომხებს აქვს ესეთი ხუმრობა რა და გამოცანა ხუმრობა და მინდა თქვენს დაგისვათ და ალბათ თუ გამოიცნოთ. რა აერთიანებს ქართულ ოპოზიციას და ქართულ ოცნებას? ესეთი კითხვა გამოცანა ხუმრობა არის. რაღაც ფაშინიანის სიყვარული. ხო. ანუ ესე უყურებენ თვითონ აი იმ საზოგადოებაში ამ ამბავს და მათაც კარგად არის, რომ ისინი ამბობენ, რომ ჩვენთვის ეს ბუნებრივი მოცემულობაა, რომ ჩვენ ისე ვართ ჩაკეტილები, რომ საქართველოს გარეშე ევროკავშირთან ვერ წარმოგვიდგენია. მათ შორის მეც ჩემი გამოცდილება რაც მქონდა აი ბოლო ომის მერე ერევანში მუშაობის, იქაც ყველა მეუბნებოდა ანალიტიკური საზოგადოება, რომ რა თქმა უნდა ჩვენ გვინდა ევროკავშირში, რა თქმა უნდა ძალიან მაგარია, მაგრამ ჩვენ რომ შეიძლება რომ უვიზო გქონდეს, როდესმე მაშინ დავუშვით, ან დაშვების დონეზე, მაშინ დავუშვით, როცა თქვენ მოგცეს უვიზო. და ის რომ ჩვენ ერთ დღეს ევროკავშირის წევრი გავხდეთ, ამაზე ფიქს მაშინ დავუშვოთ სერიოზულად, თუ კი თქვენ შეძლებთ და გახდებით. ხო? აი ეს არის მეც ვიტყვი, რომ ბრიუსელში მაგალითად კულუარულათაც და ინფორმაციები ძალიან ისე ვრცელდებოდა, რომ კანდიდატის სტატუსის ლობირებაში აქტიურად იყვნენ, რომ ჩვენთვის მოეცათ კანდიდატის სტატუსი სომხები, რაც შეეძლოთ საფრანგეთიდან, ანუ ევროკავშირის წევრ ქვეყნებზე ლობირებდნენ ძალიან აქტიურად და ზუსტად ეგ ჰქონდათ არგუმენტი, რომ საქართველოს ჩაებმებოდნენ მერე და ზუსტად ამაზე იყო ლაპარაკი, რომ რეგიონში შემოვიდოდა ევროკავშირი და სომხებიც დიდ როლს თამაშობდნენ, ну დიდ როლს ახლა შეიძლება ხო, მაგრამ გარკვეული თავისუფალ როლს ასე ვთქვათ, ხო. კი. ხო, შესაბამისად, აი ამ შენ კითხვას რომ დაუბრუნდე, მგონი ცოტა გამიგზავნა სიტყვა, კი, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი არის, რაც დიდი მოთამაშეა რეგიონში მით უკეთესი, მაგრამ აქ ერთი საფრთხე ის არის, რომ ამერიკა და ევროკავშირი ჯანსაღ კონკურენციაში დარჩნენ. ჯანსაღი კონკურენცია ყოველთვის კარგია. თავარია ეს ყველაფერი დაპირისპირებაში არ გადაიზარდოთ. მეც მაგ ერთი კითხვა ყველასთან. თურქეთი მეგობრებო. თურქეთი. აზერბაიჯანის ვექტორი რომ ახსენა რატი მაგაზე ვფიქრობდი, რომ თურქეთზე უნდა გვესაუბრა და მე მანდედან წავსულიყავით ნატოს სამიტზე. თურქეთზე მე მოკლედ გეტყვით და თქვენ გააგრძელეთ რა ეხლა რამდენიმე დღის წინ იყო ზუსტად ნატოს სამიტის წინ ერდოღანს ჰქონდა მე მგონი გამოსვლა და ბოლოს რამდენიც უსმინე
მაინც აი რაღაცნაირად ყველა თავისი გამოსვლა მიყავს, რომ ევროპის უსაფრთხოება თურქეთის გარეშე არ შეიძლება და იქვე ამატებს, რომ თუნდაც უვიზო მიმოსვლას, თუნდაც ახსენებს, რომ კანდიდატი ქვეყანაა და აქტიურად მაინც რაღაცნაირად არტიკულირებს, რომ მაინც ევროპისკენ არის და ფაქტია, რომ რა ვიცი, დემონსტრირებს, რომ უნდა ევროკავშირის წევრობა, რომ მათი მიზანია და დღეს იყო კიდე საინტერესო ამბავი. ეხლა მინდა გითხრათ, ეს ევროზონასთან დაკავშირებით ძალიან მენიშნა ესეც, რომ განაცხადა თურქეთმაო ეს ერთიან ევროზონასთან მიერთების მაყურებელთვის დავაზუსტოთ, რომ ევროზონაში იგულისხმება ვალუტა, ევრო და არა შენგენი და უვიზო. ხო. ანუ უნდა ევროზონაში ევროზონის საერთო საგადასახადო სისტემა ქვია მე მგონი, ხო? მამაში გასწრებული. ხო, მამა. ხო, ანუ უფრო მეტი დაახლოვება და უფრო მეტად კი, ეს მას უნდა, თუმცა აი ახლა ჩვენ ეთერში ჩაწერამდე ამაზე ვსაუბრობთ, ეს კარდი რო გამოდო ევროკომისიამ, ხო, რომ საქართველოს და თურქეთის ერთ კონტექსტში აქ რა იყო ჩემი ოღონდ ახსენი რატი ეგ კი, მოკლედ თვით დასაწყისში მიიღეს ევროპაში რეზოლუცია უარყოფითი როგორც საქართველოსზე ასევე თურქეთზე და რამდენიმე ევროპარლამენტმა მიიღო ეს რეზოლუცია და ხო, ბოდიში, ანგარიში მიიღო, მოკლედ კრიტიკული ანგარიში ჩვენზე და თურქეთზე და რამდენიმე დღის მერე, 2 კვირის თუ რაღაცა ეხლა ხანს რამდენიმე დღის წინ გამოვიდო ისე რა ქვია, კარდი, სადაც ეწერა, რომ არ იქნება შესრულებული ვალდებულებები, არ იქნება ევროკავშირი. და ეს ჩემი აზრით თურქეთის დემოკრატიული ვალდებულებები, ანუ დემოკრატია იყო მან ძირითადი სიტყვა. მან თავარი. და ეს კარდი შემთხვევით არ გამოუდიათ რა. ჩვენ ვიცით, რომ თურქეთი წლებია, 10 წლეულებია, მე მგონი, აქვს ეს კანდიდატის სტატუსი, მაგრამ ზუსტად იმიტომ 2014 წლიდან. ცოტა ადრეც შეიძლება, ადრე, ხო. მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ თურქეთმა და ერდოღანმა აირჩია ის გზა, რაც აირჩია და გადაუხვია დემოკრატიულ განვითარებას, არათუ დემოკრატიულ განვითარებას მე პირადად თუ მკითხავთ, დიდი ათათურქის გზასაც გადაუხვია. ამიტომაც ვერ ხდება თურქეთი ევროკავშირის წევრი. და ახლა ამ ნაბიჯებს რო დგამს და ევროკავშირი მათ შორის რო ელაპარაკება იგივე თურქეთს და იგივე აზერბაიჯანს მიუხედავად ამისა. ეს ფაქტი არის, რომ უკვე წმინდა წყლის ინტერესებზე დაფუძნებულია და ამ დიალოგით ევროკავშირი და ევროკავშირის წევრი ქვეყნების მოქალაქეები სიკეთეს იღებენ, მაგრამ თურქეთის და აზერბაიჯანის მოქალაქეები სიკეთეს ვერ იღებენ. და ჩვენ თუ კი გვინდა ასეთი ქვეყანა, სადაც მმართველი ელიტა მიიღებს სიკეთეს და საქართველოს მოქალაქეები ვერ მიიღებენ სიკეთეს, ეს რა თქმა უნდა შესაძლებელია. და კი ევროპისთვის მნიშვნელოვანია დემოკრატიული ღირებულებების განვრცობა და განვითარება, მაგრამ თუ შენ არ გინდა, არ დაგიწყებენ ხვეწნას. ისინი თავის სარგებელს მაინც მიიღებენ. ამაზე აქვს საუბარი, რატომ გჭირდება ჩვენ უკეთესი ხელისუფლება, ვიდრე ქართული ოცნება არის. იმიტომ რომ ქართული ოცნების პირობებში მაქსიმუმი რაც შეიძლება გქონდეს, არის ის რაც დღეს გვაქვს. ანუ უვიზო მიმოსვლა და მორჩა. მეტი არანაირი კეთილდღეობა. და ესაც რო განვითარდება, ეს კეთილდღეობის უფრო განვითარდება კი არა და გაგრძელდება დროში. ეს კეთილდღეობა დაიწევს. შესაბამისად, კი თურქეთი ცდილობს რიტორიკის დონეზე აგერ საერთო საგადასახადო სისტემაში შესვლა უნდა, მაგრამ ისინი წლები არ რჩებიან კანდიდატის სტატუსიან ქვეყანას. 1999 წლიდან. 1999 წლიდან. ხო, ანუ მეც უფრო შორს მახსოვდა, ამიტომ შესაბამისად, ის რომ ჩვენ ასე ვთქვათ, არა დამსახურებაზე დაფუძნებული, არამედ ამასაც მოგცეს კანდიდატის სტატუსი, ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ერთ დღეს აუცილებლად რაღაცა სიკეთეს მივიღებთ, თუ კი არ განვითარდა, თუ კი ეს დემოკრატიული ღირებულებები და ფასეულობები არ შევასრულოთ. შესაბამისად, ესეთი მდგომა, ესეთი მოცემულობა არის, როგორც არის. რა სამწუხაროდ და კიდევ ერთი ისევ მინდა რომ ფაშინიანს და სომხეთს დაუბრუნდე. იქ არის მათ შორის ნახავთ ალბათ გეკა-გეკაძე იყო წინა კვირაში ჩასული. ხო? იმათი უშიშროების სამსახურის რაღაცა ღონისძიებაზე საჩვენებლად, ხო? აი ეს უსაფრთხოების სამსახურების თანამშრომლობაც აჩენს ბევრ კითხვის ნიშანს და უცნაურ კითხვის ნიშანს, იმიტომ რომ იქ არის ბევრი თემები,
რომელიც აი ამ ბოლო პერიოდში საკმაოდ შეიცვალა და სამწუხაროდ არ შეიცვალა დემოკრატიის ტემპი. გულისხმობს სომხეთში ჯერ სად იყვნენ, ხო და აი ამ დასაწყისში რაღაც ეს ყევები არის. მიუხედავად ამისა, კიდევ ერთხელ ვიძახი, აქ მთავარი არის, რომ შენი ღია საგარეო პოლიტიკა იყოს თუნდაც მულტივექტორული, ოღონდ არ იყოს ერთვექტორული და ეს ერთი ვექტორი არ იყოს ის, ვინც დღეს ევროპის მტერია. და ეს არის რუსეთი. თორე არავინ გიშლის არც ამ მულტივექტორულობას რა. თუ კი შენ რაღაცა პირველ რიგში შეგიძლია, ხო, ჩვენი მტერი ცხადია. ხო, ანუ ავიწყდებათ და არ ვიცი, მე მგონია რომ ხშირად კი, მართალი ხარ, შესახსენებელია ნამდვილად რა. შესაბამისად, თურქეთი აქ ამასობაში კი ევროკავშირთან წინ ვერ მიწევს, მაგრამ რეგიონში უპირობო და ძლიერ ძალად ყალიბდება, როგორც სახელმწიფო. მე თუ მკითხავ, რუსეთსაც ბევრად გადაასწრო უკვე თავისი სიმყარით რეგიონში, განსაკუთრებით თუ კი ამ რეგიონში აღვიქვამთ შავი ზღვის რეგიონად და არა პოსტსაბჭოთა სივრცეთ, ხო? შავი ზღვის რეგიონში უპირობო ლიდერი არის ამ ეტაპზე და აი ნატოს სამიტიც ტარდება ანკარაში, ხო? 7-8 აგვისტოს და ივლისს. აი ხა ივლისია, ღმერთი ბოდიში ხო 7-8 ივლისს მომავალ კვირაში მოკლედ. და რაც სამწუხარო არის და თამარა ამაზე ალბათ უფრო ბევრს ილაპარაკებს, ქართული დელეგაციის საკითხი ამ სამიტზე ბევრი კითხვის ნიშნის ქვეშ არის. რამდენადაც უკვე გადაწყვეტილად ვიცით, სახელმწიფო მეთაურის დონეზე არ ვიქნები წარმოდგენილი. თუ ესეც კითხვის ნიშნის ქვეშ არის, თუ აი ძალიან ბუნდოვანება არის სამიტამდე ერთი კვირით ადრე გვიმუშავია ყველას ნატოს სამიტებს და სამიტამდე ერთი კვირით ადრე რომ ეს საზოგადოებას ინფორმაცია არ კონდეს ვინ მიდის, მე არ მახსენდება ყოველ შემთხვევაში. ხო, ძალიან ბუნდოვანება მეც ამდენი წელია ბრიუსელში ვარ და პრინციპში ერთი კვირით ადრე კითხვაც რომ დამისვამს რომ დაპატიჟეთ ქართული დელეგაცია რაღაცა კონკრეტული პასუხი იყო. შარშან მაგალითად უფრო კონკრეტულად ითქვა რომ არა ეხლაც კითხვით მივმართე ნატოს პრესამსახურს და ძალიან ბუნდოვანი პასუხი მივიღე. ჩამოთვლილი იყო რომ თემები ნატოს ეს სამიტიო განიხილავს სამ ძირითად თემასო, თავდაცვით ხარჯებსო, თავდაცვით ინდუსტრიას და უკრაინის მხარდაჭერასო და შეგიძლიათ იხილოთო რომ რაზე იქნება ეს სამიტიო. ანუ პირდაპირ უარი არ გითხრეს. საერთოდ სიტყვა არ იყო ნათქვამი რომ ან არ მოგვიწევია ან რაღაცის დონეზე ან ხო და ანუ და მე ეწერა რომ კიდე ასევე რაღაცა შეხვედრები იმართება პარტნიორებთან, უკრაინა ეწერა, ინდოეთ წყნარი ოკეანე, მოკლედ რაღაცა ძალიან აბსტრაქტული პასუხი იყო. დღეს ვეცადე რომ დღის წესრიგში არსად არ ვართ. კიდე როგორც ყოველთვის ტრადიციულად არის side events ქართულად, ანუ დამატებითი ღონისძიებები. და როგორც ვიცი, საკმაოდ ბევრი ღონისძიება არის და ბევრმა თქვა რომ ძირითადად ხოლმე რამდენიმე ესეთი think tank-ი, ანუ საექსპერტო მთავარი ინსტიტუტები აწყობენ ხოლმე, როგორც არის თქვა Atlantic Council-ი, ძირითადად მათი ფორმატია, ეს დამატებითი ღონისძიება, სადაც ასევე საპანელო დისკუსიებია და ხშირად სხვათა შორის სწორედ ამ საპანელო დისკუსიებში იღებდა ქართული დელეგაცია პლუს იმისა, რომ მონაწილეობას იღებდა თავად სამიტში. მე არ ვიცი, წინ ვერაფერს ვერ ვიტყვი, თუმცა აი ამ ჩემი პრაქტიკიდან გამომდინარე და ასეთი ბუნდოვანი პასუხიდან შეიძლება ვივარაუდო და არ გამიკვირდება გამომდინარე იქედან რომ ანკარაშია სამიტი, როგორც ჩანს რაღაცა მცდელობები არის რომ რაღაცა ფორმატში საქართველომაც როგორღაც მიიღოს მონაწილეობა. არა ნატოს სამიტის ფარგლებში, არამედ ნატოს სამიტის თანმხლებ დამატებით ღონისძიებებში. არ ვიცი, მართლა ვერ
ვხვდები, იმიტომ რომ ევროსკოპზეც ან უბრალოდ დავდეთ უბრალოდ მშრალი პასუხი, რაც მივიღეთ ნატოდან, იმიტომ რომ ანუ ისიც არ იყო, რომ არ მოგვიწევია თქვათ ასპირანტები, ან იმიტომ რომ საქართველოსთან პოლიტიკური დონე არის დაწეული, როგორც თქვათ არის ევროკავშირი როგორც გცემს პასუხს, რომ აი მაღალ დონეზე შეხვედრები არ არის, თუნდაც იყო შემთხვევა თვის ბოლოს ევროპარლამენტის გაფართოების კომიტეტმა არ მიიწვია და ოფიციალურ პასუხში პირდაპირ ეწერა, რატომაც არ მიიწვია. ნატოს მე მინდა მაყურებელმა წარმოიდგინოს სიტუაცია, როდესაც ქართველი ჟურნალისტები ქართული სახელმწიფო ბიუროკრატიისგან პასუხებს ვერ იღებენ, საერთოდ რა ხდება. მე გვიწევს ჩვენ უკვე სხვა მასპინძელი მხარეებისთვის კითხვის დასმა და ისინიც, იმიტომ რომ მე უხერხემლო მდგომარეობაში არ აღმოჩნდნენ, პირდაპირ პასუხს ვერ გცემენ, ანუ იციან რომ მათ ღონისძიებაზე მიწვეული არ არის, თუმცა ისიც იციან რომ მათ ღონისძიების პარალელურად კიდევ რაღაცა ღონისძიებები ტარდება. ალბათ აქვთ მოსმენილი იმის შესახებ, რომ აი ამ ღონისძიებებში ცდილობს ქართული მხარე მონაწილეობის მიღებას და ამიტომ პირდაპირ პასუხს ვერ ეძლევა. ანუ ესეთი აბსურდული რეალობა შექმნა ქართულმა ოცნებამ დღეს საქართველოს გარშემო და ძალიან კარგია რომ განმარტეთ. ერთ დავამატებ რა, ალბათ იცით, კიდევ ერთხელ აი გიოთმა ძალიან კარგად იცის ეს თემები. ალბათ ჩემი აზრი ასეთია ყოველ შემთხვევაში და აღქმა რომ საქართველოს იმდენი აქვს გაკეთებული ამ მისიებში და ისეთი კონტრიბუცია აქვს ჩადებული, რომ უბრალოდ ნატოში როგორც ჩანს მაქსიმალურად ცდილობენ რომ რაღაც მოამრგვალონ კუთხეები და ისეთი აი შერბილებულად დაარტყან ქვეყანას. ხო, იმიტომ რომ არასდროს არ უკარგავენ. მე არ მახსოვს შეხვედრა და არ მახსოვს ბრიფინგი, სადაც სულ კითხვა რომ დასვა საქართველოზე პირველ რიგში იწყებენ გახსენებით საქართველომ რა როლი და ქართველმა ჯარისკაცებმა. აი თამარ მისიები ახსენე და აქვე პატარა ანონს გავაკეთებ. ყველა ნახავდით საინფორმაციო ველში ინფორმაციას ქართული სამხედროების ღაზაში სავარაუდო მისიაზე. ამ თემაზე ვმუშაობ, გარკვეული ინფორმაციები მაქვს, თუმცა სამწუხაროდ ჯერ ამ ყველაფერზე საუბარი ღიად არ შემილია. ვამუშაობ გარკვეული ინფორმაციებს და შემდეგ პოდკასტში უკვე დარწმუნებული ვარ, რომ ან ისე გადაწყდება ამბავი, ან ასე გადაწყდება და უფრო ცუდად ვისაუბრებ მათ შორის აი ამ პოტენციურ მისიაზე, რაზეც იყო ხოლმე მედიაში საუბარი, რომ ქართველები შეიძლება ღაზაში აღმოჩნდნენ. აქვე პატარა ანონსის ავით მაყურებლისთვის და რაც ნატოს შეეხება, ნამდვილად რავი გიორგიც ალბათ განავრცობს, საქართველოს იხელა ავი ბევრ ნატოს წევრ ქვეყანას არა აქვს ის კონტრიბუცია გაღებულია საქართველოს აქვს გაღებული და ამიტომ ნატოში ჩვენ ძალიან გვაფასებენ და მე პირადადაც მომისმენია ღია ინტერვიუშიც მომისმენია რომ ერთ-ერთი მთავარ შეცდომას რასაც ნატო თulis თავის არის 2008 წლის ბუქარესტის სამიტი როდესაც პრაქტიკულად მერკელის და სარკოზის მეცადინეობით რუსებმა არაოფიციალური ვეტო გამოიყენეს, ასე ვთქვათ და მაფის ნაცვლად მაპზე კარგი მივიღეთ. ხო, უკეთესი. პატარა დეტალს დავამატებ, ვიდრე გიორგი გააგრძელებს. ანუ კარგია რომ მე ხო ფიქრობდი PR ტექნოლოგიების თვალსაზრისით რა, რას როგორ იყენებს ხოლმე ქართული ოცნება, ამას ხო ვაკვირდებით და კარგია რომ თამარმა განმარტა, რას ნიშნავს მთავარი ღონისძიებები და შემდეგ ეს თანმხლები ღონისძიებები, იმიტომ რომ დავუშვათ და თუ სადმე ვინმე აღმოჩნდება, ამაზე ვიცით რომ მერე 5 წუთიან სიუჟეტებს მინიმუმ მიუძღვნიან არაერთ არხზე და 3-ს და 4-ს და პლუს შეფასებებს ჩაწერენ და მერე ექსპერტების დასკვნებით და მთელი ანუ ერთი ბლოკი მიეძღვნება ყველა საინფორმაციო გამოშვებაში და ამიტომ ხო რა კარგია რომ მე გავხსენით რას რა ფასი აქვს მაგ შემთხვევაში. შევაჯამოთ ნელ-ნელა ხალხო არ ვიცი ნატოსთან დაკავშირებით. შევაჯამოთ ნატოსთან მიმართებითაც და უკრაინასთან დაკავშირებითაც. ნატოს სამიტი ძალიან საინტერესოა, განსაკუთრებით უკრაინაში მიმდინარე ამ სისხლის მღვრელი ომის ფონზე. ის რაც რუსეთის შიგნით ხდება არ არის მარტივი ვითარება, იქიდან გამომდინარე, რომ
ჩვენ არ გვიხსენებია დღეს, მაგრამ ძალიან ბევრს საუბრობენ თვითონ რუსეთში, მაგალითად გენერალ-პოლკოვნიკი ლეონიდ ივაშოვის ხშირი ვიდეო მიმართვები ვრცელდება. ლეონიდ ივაშოვი გახდათ რუსეთის თავდაცვის სამინისტროს საგარეო ურთიერთობათა სამმართველოს ხელმძღვანელი კაცი, რომელიც პირადად იყო ჩართული მაგალითად საქართველოს რუსული სამხედრო ბაზების გაყვანის საკითხში და ძალიან კარგად ერკვევა გეოპოლიტიკაში და ამ შემდეგ კრიტიკის ქარცეცხლში ატარებს პუტინის ხელისუფლებას და პუტინის რეჟიმს მთლიანად ამ ომთან დაკავშირებით და ამბობს იმას, რომ ეს ომი არ უნდა მომხდარიყო საერთოდ და ანუ მოკლედ ძალიან საინტერესო ეს არის ოფიცერთა კავშირი, რუს ოფიცერთა კავშირი, საკმაოდ დიდი გაერთიანება, პრეზიდენტობის კანდიდატიც იყო ეს კაცი თავის დროზე და მოკლედ იქ თავისი მიმდევრები, თავისი ის ხალხი ყავს, ვინც მას ძალიან სერიოზულად და სკრუპულოზულად უსმენს. ასე რომ ვითარება რუსეთში მარტივი არ არის, მობილიზაციის შემდეგ ჩვენ ვნახავთ შიგნით კიდევ უფრო სერიოზულ ძვრებს და ამას აუცილებლად. რას ამბობდა ეს კაცი? შეგიძლია უბრალოდ. პირველი ამბობდა იმას, რომ ომის დაწყება იყო ძალიან დიდი შეცდომა, მეორე ამბობს იმას, რომ იმ მეთოდიკით და იმ ტაქტიკით ჩატარება რაღაცა სამხედრო ოპერაციების არის დანაშაული და შეცდომა, ამბობს იმას, რომ ნუკს ტაქტიკურ ბირთვულ ქობინიან რაკეტებს ვერ გამოიყენებს უკრაინის ტერიტორიაზე, პირველ რიგში იმიტომ ვერ გამოიყენებს, რომ კონცენტრაცია რესურსის არ არის ერთ კონკრეტულ ადგილას, ანუ მოუწევს ბევრის გამოყენება და ამ ხელა რესურსი არ არის და ამ ხელა რესურსის რომ იყოს, ამას მოყვება ძალიან სერიოზული შედეგები თვითონ რუსეთისთვის და ამბობს იმას, რომ რუსეთში და რუსეთისთვის და ამბობს იმას, რომ პუტინის რეჟიმმა რუსეთი გაწირა დამარცხებისკენ და ასე შემდეგ დანგრევისკენ და ეკაცი სხვათა შორის ომის დაწყების დღიდან პერიოდულად სულ აქვს ხოლმე ეს პირცელი ინტერვიუები და ყოველ ეტაპზე ხსნის რა შეცდომას უშვებენ იმ მოცემულობისთვის, როგორც გეოპოლიტიკის თვალსაზრისით, ასევე წმინდა სამხედრო ტაქტიკური თვალსაზრისით. ასე რომ, ხო, ეს არის ერთი საკითხი, მეორე ნატოსთან მიმართებით, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი სამიტი იქნება. სამხედრო პოლიტიკური გადაწყვეტილებების თვალსაზრისით ძალიან სამწუხაროა, რომ 28 ნოემბრის განცხადების შემდეგ საქართველოს ისეთი აქტიური არ არის, რაღაცა მოძრაობები არის ფარდის მიღმა, რა თქმა უნდა, ყველაფერი ბოლომდე გაჩერებული არ არის, თუმცა ეს არ არის ის, რასაც ჩვენ ყველა თვალს ვადევნებდით და მით უფრო რაც ჩვენ გვინდა, ანუ რაც ჩვენ გვინდა ეს საერთოდ არ არის, მაგრამ რაღაცა ფაფხური არის სადღაც დაბალ დონეზე, ხო, ძალიან მძიმე საყურებელია ეს ყველაფერი. მით უმეტეს იმ ფონზე, როდესაც იცი რომ ხარ დასავლური ოჯახის ნაწილი, იცი შენი ღირებულებები რა არის, იცი ეს ღირებულებები როგორ ემთხვევა დასავლური ოჯახის ღირებულებებს, იცი რამხელა მსხვერპლი გაქვს გაღებული, იცი ამ მსხვერპლის ხარჯზე რა გაქვს მიღებული მათ შორის ევროკავშირიდან, უვიზო, ღრმადაყომლის მომცველი და ამ შემდეგ იცი როგორ შემოტრიალდნენ საფრანგეთი და გერმანია 2008 წლის შემდეგ შენი სამხედროების ხარჯზე და შენ სამხედროებს ახლა რა ვიცი, ჩვენი სამხედროები არ ჩანან არსად. ძალიან სამწუხაროდ, ეს არის, ჩემთვის პიროვნული ძალიან დიდი ტრაგედია და რისი თქმა შეიძლება კიდევ ძალიან აქტიური მოვლენების მომსწრენი ვართ, მომავალ კვირაში ალბათ კიდევ უფრო მეტ რაღაცას. ძალიან ბევრი რამე მოხდება, მანამდე დარწმუნებული ვარ, ძალიან საინტერესო თვე დაიწყო. ივლისი წინ არის აგვისტო და ეს ზაფხული ბევრჯერ თქმულა და ბევრისგან რომ ძალიან ბევრ ამის გადაწყვეტს. დიდი მადლობა თუ ამ დრომდე იყავით. თუ ამ დრომდე იყავით ჩვენთან ერთად და გვიყურებდით, მე ძალიან კმაყოფილი ვარ, ძალიან ბევრი საინტერესო რამ მოვისმინე და ვისიამოვნე ამ ჩვენი დისკუსიით. მადლობა თქვენ ჩართულობისთვის, დაალაიქეთ თუ არ გაგიკეთებიათ ამ დრომდე, გამოიწერეთ არხი თუ არ ხართ გამომწერები და ურჩიეთ სხვებსაც. დიდი მადლობა კავკასიას ასევე, რომელიც მუდმივად გვითმობს ეთერს. შეხვედრამდე. დროებით. მადლობა დროებით ნახვამდის.